ომმა გამტეხა, ომმა! ომმა გამტეხა, თუ არა? თქვენ რო ახალგაზრდობაში იყავით, იმფერი ახლა ვიქნებოდი მე. აბა ამ მენდლებს რო უყურებ შენ, ეს კოსტუმს კი არ მოყოლია. ეს პირველი მენდალი? ეს პირველი მენდალი 22 ივნისს რო დაიწყო ომი გამცენიათ. ნაშუადღებს უკვე ტყვედ ჩავარდ. ხო და ჰიტლერმა რო დამიბარა და ასე ფჩხილები დამაძრო სულ თითებზე და მაინც ვერაფრით რო ვერ მათქვევია თუ სად იყო ჩვენი შტაბი. არ ვიცოდი თუ არა არ ვიტყოდი. მაშინ მომცა. და 45-ში 9 მაისს რო დამთავრდა ომი და 10-ში უკვე გარეთ ვიყავი, გამათავისუფლეს. და სტალინმა რო დამიბარა. სტალინმა რო დამიბარა და სულ მკვდარი და ცოცხალი მაგიდა რატო ჩავარდი ტყვედო? და ენა რო არ შოუბრუნე, მაშინ მომცეს ე მედალი. ამბა ამ მედლებს რო უყურებ, ამის მიღებაზე ვოცნებობდი. და ერთხელ მართლა არ შევიდინე გმირობა, მე და ჩემი გენერალი მივდივართ დაზვერვაზე. და უცბად ეს ჩემი გენერალი არაფერთ გავიჯო ნაღვრზე. გაყარა მედლები ვსაცე ხელი დევიკარი გულზე. ამ გენერალი გენერალი მოვხიგე მოაგროვი ახლა რაც ნახე იქიდან და ყური გამევიდა მარტო. ჩავდევი კონვერტში მოვგზავნე ოჯახს. ყური კაცო მარტო? ხო, აბა ოჯახი არ უნდა ყოფილიყო საქმის ყურში რომ მაქვს და კაც. ხო და ახლა გაჩვენებ თლაგლავნი მენდალს. ა? ეს არის თლაგლავნი. ამ მენდლებს რო უყურებ შენ, იმასთან შედარებით ეფერი შვილია. ის ამას ამ მედალს რო ამას 27 20 დაუკვირდი 27 ნემეცი ქალი ყავს. რავი ხო მოკლულია ბოლოს რა მოკლულია.